вინა видеоში გავარჩიეთ ортонормаლური базиსი, ჰო? તો ნახეთ, რომ წესით derygits ის უნდა წარმოადგენდეს карг, ესე იგი карги координаტთა სისტემას. სისტემა. Вот и хла ცოტა უკეთ გავიაზროთ, راستნიშნოს, ესე, راستნიშნოს, карги координаტთა სისტემა რო არის, რა მე. პირველ რიგში დაუკვირდეთ იმას, რომ თვითონ სტანდარტული базиსი, მოდეს თავზე ერენის Rennes სტანდარტული ბაზისი რომელიც როგორ გამოიყურება ხო? მე ვიცით რომ ეს არის ეს არის აი ესეთი რაღაცების ერთობლიობა. ნუ Rennes-ში რადგან ვართ 1 0 ასე შემდეგ 0 შემდეგ მეორე იქნება 0 1 0 ასე შემდეგ 0 და მე სამე და ასე შემდეგ და ბოლოს გავალთ 0 ასე შემდეგ 01 ხო? ანუ სტანდარტული ბაზისი და ითქვათ, ნუ სამგანზომილებიაში რა იქნება და ხო 100 010 001. აი ეს თვითონ წარმოადგენს ორთონორმალურ ბაზისს. ეს არის ორთონორმალური ბაზისი თვითონ RN-ის სტანდარტული ბაზისი. და ნუ ვიცით რომ მარტივი გამოსაყენებელი არის იმასთან შედარებით, რაც გვიנახავს ახანდათ სხვა ბაზისები, ვიცით რომ კარგი კოორდინატებია. ორდი ნატე ბი და ნუ სტანდარტულად ყოველ დავიღებთ მაგას ხო მაგრამ რა რა შეეხება სხვა ბაზისებს ანუ აი სხვა ბაზისები რომ განვიხილოთ რომლებსაც ასევე არის ან ორთონორმალური აი რაში გამოიხატება მათი სიკარგი ხო აი თქვათ ვ1 ვ2 ასე შემდეგ ვ რაღაც ა ვკა ა თქვათ ხო ესე იგი ეს არის ვს ორთონორმალური малури базиси па. მოდი გავიხსენოთ რა თვისებები გააჩნია, ზოგადად, орთონორმალურ ბაზისს. მოდი დავწეროთ აი ეგ. ესე იგი, თქოს ავიღოთ რაღაც x, რომელიც ეკუთვნის w-ს. მაშინ ეს ნიშნავს, რომ x შეგვიძლია წარმოდგენათ როგორც c1v1-ზე + c2v2-ზე, ანუ წრფივი კომბინაცია არის ბაზისის ვექტორების, ხო? c-კა vq-ს. ხო? ახლა მოდი და უკვირდეთ რა მოხდება მე თუ ავდექი და თქვათ თან მოდი აი ესე დავწერ. ცოტა არ სტანდარტულად გავაკეთებ. 1-2 ჯერ მიიქნია მარტო მეგონია ამ სერიაში ვიდეოების 1-2 ჯერ დაგვჭირვებია. c-იური, v-იური და მერე c, q, vq. ხო? და მოდი ვნახოთ რა მოხდება თუ ავდექი და v-იურზე გავამბrawValue სკალარულად x ვექტორი. მოდი ჩავწეროთ რა იქნება ეს იქნება c1, v1 გამრავლებული v-იურზე. плюс C2 V2 გამრავლებული V-ზე плюс ასე შემდეგ плюс C iuri V iuri გამრავლებული V-ზე плюс ასე შემდეგ плюс Ck Vk გამრავლებული V-ზე ხა ახლა გავხსენოთ რა პირობა ადევს орთონორმალურ ბაზისის ძერ ვექტორებს ერთი ის რომ მათ ისიგრძე არის 1 მეორე ის რომ განს ხოლებულ ვექტორზე თუ გავამრავლებ რომელიმე წევრი ვიღებ ნულს და აშკარად ვ1 ჯერ ვიური სკალარულად არის ნული, ასევე 2 ჯერ ვიური არის ნული, ვ ა ჯერ ვიური არის ნული, მარტო დამრჩება ვიური ჯერ ვიური, აი ეს იქნება პირდაპირ ერთ ისტორი, ანუ ესეც კი არ დარჩა რამე რთულ ვექტორად ამანაც მომცა უბრალოდ 1, იმიტომ რომ ვიურის თავისუფლ ზე ამროლი მომცა მის სიგრძის კვადრატს, რაც არის 1, ხო? ანუ გამომივიდა რომ ვიური გამრავლებული x векторზე скалаრულად თურმე პირდაპირ ტოლი არის c იურის ხო ეხლა რა შეიძლება იყოს ამასადეგ ეს რაში შეიძლება რომ ეს გამოვიყენოთ ну აკამდე ვნახეთ რომ თუ მაგალითად მაინტერესებს რაღაცა სხვა ბაზისში დაწერილი სხვა ბაზისში დაწერილი ვ ვექტორის კოორდინატები როგორია შეიძლება დავუკავშირო ის რაღაცნაირად სტანდარტულ კოორდინატებს ხო მცემ матриცით და თუ თუ მაგალითად აм ну თუ მაინტერესებს მოდი ასე ვიტყვი თუ ვიცი როგორ გამოიყურება სხვა ბაზისში და მინდა გავიგო სტანდარტულში როგორა ამას ამუხსნი? ანუ ისე მოიქცევი რომ გავომბრავლებ ამას პირდაპირ ამას და მორჩა. თუ პირიქითაა სიტუაცია, თუ შებრუნებადი არის ეს ცე матриცა, მაშინ უკეთეს დღეში ვარ, იმიტომ რომ ცე - 1-ზე გავომბრავლებ უბრალოდ სტანდარტულ ბაზისში ჩაწერილი x ვექტორს და ეგ კარგია, მაგრამ ეს მხოლოდ მაშინ ა შინ როცა შებრუნებადია, ხო? ასე დავწერ შეbrunnebadi. და natürlich შემთხვევაში მიწევს რომ ამოხსნა აი ეს განტოლება თუ შეbrunnebadi არ არის და ამ დროს მე მინდა რომ გავარკვიო აი ეს B სისტემაში B კოორდინეტებში ჩაწერილი X როგორი იქნება და ну ზოგიერთი матриცისთვის შეიძლება 10-ზე მარტივი საქმე იყოს ეგ და საძვალებელი. და ამ დროს აქ გვაქვს აი ესეთი სისტემა, აი ესეთი ვითარება რომ შემიძლია დავწერო რომ X B ბაზისში იქნება. ესე იგი, ერთის მხრივ რაღაცა ჩემთვის უცნობი C1, C2, ასე შემდეგ C ა, ხო? მაგრამ მეორე მხრივ, თითეული მათგანი განიმარტება აი ასე, როცა, როცა აი ასეთს, როცა აი ასეთს ორთონორმალურ სისტემასთან მოვა საქმე და ბაზისთან. C1 იქნება V ჯერ X ვექტორი, C2 იქნება V2 ჯერ X ვექტორი და Ck იქნება Vk ჯერ X ვექტორი. ანუ ამდენად მარტივად შემიძლია გავარკვიო კოორდინატები, როცა ვარ ორთონორმალურ ბაზესში. ძალიან მოსახერხებელი არის. და მოდი კონკრეტული რაღაც მაგალითი გავაკეთოთ, რომ უფრო განვიმტკიცოთ ამისი ცოდნა. მოდი ეს ჩამოვწერო მას დაავტო, ჩანდეს ეს შედეგი, გვირჩვნია. მოდი ავირჩიოთ რაიმე ორი ვექტორი, eror-ში ვიმუშაოთ, ესე იგი, გვაქვს ვექტორი ვ1, რომელიც არის, თქვა, 3 მეხუთედი და 4 მეხუთედი. ესე თან v2 იყოს, მოდი? v2 იყოს. ესე იგი, უნდა შევარჩიო ისეთი, რომ თან სიგრძე კონდეს 1, თან ამასთან ნამრალში იყოს 0, ხო? ასე რომ 3 მეხვდეთ. აი, ესეთი რაღაცა, თქვათ. მოდი შევამოწმოთ, ესე იგი, ჯერ ავიღოთ B, B იყოს ჩვენი ortonormaluri bazisi, ანუ v1-ის და v2-ისგან შექმნილი, ხო? ეს არის ესე იგი, ortonormaluri sistema norm, ასე დავწერ სისტემა. თუ მოდი შევამოწმოთ რომ მართლაც ამათი სიგრძეები არის თითო ანუ ერთი ორივე სიგრძე არის 1 მოდი სიგდის კვადრატი დავთვალოთ და სკალარული ნამრავლი მოგვიწევს 3.5-ის კვადრატი იქნება 9.25 4.5-ის იქნება 16.25 ესე იგი ეს არის 25.25 ანუ 1 ეს შემოწმდა შემდეგ მეორე b2 ამის სიგრძე იქნება -4/5-ის იქნება ისა 16/25-ი, 3/5-ის იქნება 9/25-ი. ისო და ისევ ესეც არის 1. კარგი, ესე იგი, შეგვმოწმეთ რომ ამათი სიgrpcები 1-ი, ახლა ვნახოთ რომ მათი ნამრავლი არის 0. ესე იგი, v1 ჯერ v2 არის 0. Ну, 3/5-ი გამრავლება -4/5-adze და იქნება -12/25 და 4/5 3/5-adze იქნება 12/25 და მართლაც ნამრავლი არის 0. კარგი, ესე იგი ანუ უკუაც машин, რომ b არის error-ის error-ის orto norm basis-ი, ხო? და მოდი ავირჩიოთ ნებისმიერი რაიმე ნებისმიერი error-ის წევრი, თქვაც იყოს რაღაცა 9 და -2 და ახლა მოდი ჯერ გავიაზროთ, ანუ სანამ შეუდგებით საქმეს და მარტივად ამохსნით, აი გავიაზროთ. რა მოგვიწევდა გაგვეკეთებინა, რომ არ ვიცოდეთ ის გზა, რაც ახლა ხან ვისწავლეთ. მაშინ მოგვიწევდა აი ამ ორი ვექტორისგან შეგვედგინა матриცა. ისე, სასაცილოა რომ გამდენიმე ვიდეოს წინ ამ ბაზისის შეცვლის матриცებს ვაქებდით და პატვის წემდით და ახლა უკეთეს რომ გამოჩდა, აი ეს მოგვიწევდა, მაგრამ ნახეთ რა ცუდად. Ну, оклад. შეუდგენით აი ამ матриცას, აი ამ ვექტორებით. ამას გავამრავლებდით x ვექტორის hmm? so, b კოორდინატთა სისტემის ჩანაწერზე და მივიღებდით 9 - 2 და უნდა ამოგვეხსნა აი ეს განტოლება. Ну რაც არის, ახლა трагедия, მაგრამ მაინდამაინც გადასარვეც არაა, ხო? და ამ დროს შეგვიძლია, როგორც ვთქვით, ამოვხსნათ ეს ყველაფერი ასე, ანუ x, როგორ გამოიყურება b კოორდინატთა სისტემაში, შეგვიძლია ვიპოვოთ შემდეგნაირად. ეს იქნება, როგორც ვთქვით, v 1 гамბравლებული x-ზე, скалаრულად და v2 гамბравლებული x-ზე სკალარულად, იმიტომ რომ თითეული მომცემს მხოლოდ თავის შესაბამის კოეფიციენტს, ხო? და შესაბამისად მივიღებ იმ პასუხს, რაც მინდა, ისე რომ აი ეს არ მოხსნა. მოდი ეხლა ეგ ნახოთ. ესე იგი, v1, რომელიც რომელიც არის 3/5 და 4/5, უნდა გამრავლდეს სკალარულად 9 და -2-ზე, ხო? ესე იგი, ეხლა ეს რისტოლი იქნება, მოდი არ შეგვეშალოს. 3/5 ჯერ 9 იქნება 27 მეხუთედი და მოიდავ წერთ ესე იგი 27 მეხუთედი და -2 ჯერ 4 მეხუთედი იქნება -8 მეხუთედი. მოდი რომ აღარ შემეშალოს ასე დავწერ. და ქვემოთაცoverline გავაკეთოთ 2 ჯერ x-ი, ესე იგი -4 მეხუთედი ჯერ 9 მოგცემს -36 მეხუთედს. სა მეხუთე ჯერ მინუს 2 მოგცემს მინუს 6 მეხუთეთს, ხო? და მოდი ნახოთ ესენი რას უდრის. ახლა რ გამოვიდებ თავად არ ვიტყვი რომ ლამაზი პასუხია, მაგრამ პასუხს მარტივად კი ვიღებთ. ესე იგი, 27-ს მინუს 8 არის 19, ანუ 19 მეხუთედი და აა 36-ი და 6 42-მინუს 42 მეხუთედი. ესე იგი, აი მივიღეთ x, როგორ გამოიყურება b კოორდინატთა სისტემაში? та ну карги акиде вицис რომ ها ასე გავამრავლებთ რაღაცა უშნო ვექტორი ერთმანეთს ესკალარულად ასე უბრალოდ მოგვიწევდა აი ამ матриცის დაყوانა და ამოხსნა და ასე შემდეგ და არ იქნება და რთული მაგრამ წარმოიდგინეთ ახლა ეს რომ იყოს რაღაც 2x2-ს ან თოთხი-თხუთმეტიზე ხო უკვე ტრაგედია ამაგის კეთება პრაქტიკულად ტრაგედია არის მაგრამ რთულია და დამღლელი და შრომატევადი და ამ დროს სკალარული ნამრავლები მაინც მარტივი საკმე შეدارებით